ინდოეთის მოტივი, რომ ავღანეთით მოხდეს პაკისტანის დაბალანსება, მდგომარეობს იმაში, რომ ამ ორ მხარეს შორის, ისლამაბადსა და ქაბულს შორის კონფლიქტი მაქსიმალურად გაიწელოს და რაც მთავარია, ამ ორ ქვეყანაში იყოს მუდმივი არასტაბილურობა და არ მოხდეს მათი ეკონომიკური განვითარება, რის პერსპექტივაც ამ შემთხვევაში პაკისტანშიც და ავღანეთშიც არსებობს და ამ პერსპექტივას ამ ორივე ქვეყანაში ქმნის ჩინეთში. პაკისტანში უკვე არსებობს ჩინეთ-პაკისტანის ეკონომიკური დერეფნის ინფრასტრუქტურული, ასე ვთქვათ, მაგისტრალი, რომელიც სინძიანის რეგიონიდან შედის გილგიტ-ბალტისტანში, პაკისტანის ჩრდილოეთში და მთლიანად სიგრძეზე მიუყვება როგორც რუკაზე ჩანს პაკისტანს და ის ჩადის პორტ გვადარში, ერთ-ერთ ყველაზე დიდ პორტში, რომელსაც აკონტროლებენ ამ შემთხვევაში ჩინელები, თუმცა ამ პროექტში ჩინელები მოიაზრებდნენ ავღანეთის შეერთებასაც. ეს ამაში იგულისხმება ის, რომ ავღანეთის ტერიტორიაზე უნდა განხორციელებულიყო ტრანსავღანური მაგისტრალის მშენებლობა, რომელიც უზბეკეთიდან დაიწყებოდა, გადაკვეთდა ავღანეთს, ქალაქ მაზარი-შარიფს და ქაბულს გაივლიდა და პეშავარში შევიდოდა პაკისტანის ტერიტორიაზე.